გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. მე დემეტრე ჭრულიე გახლავართ. ეს კოხი ფერმის YouTube არხია და თქვენ უყურეთ პირველ ქართულ აგრონომიულ კონტენტს, რომელიც არის ორიენტირებული კენკრის გაზრდაზე და კერძოდ მარწყვის მოყვანის შესახებ. დღევანდელი თემა ჩვენი შეეხება ხია გრუნტს. იცით, რომ ქარების შედეგად, რომელიც ქარიშხალი, რომელიც მოხდა დასავლეთ საქართველოში, სამეგრელოში, განსაკუთრებით ქალაქ ფოჩში, ერთ-ერთი ჩვენი დიდი სათბური დაგვიშალა. შესაბამისად, ამასიც რომ დავინახოთ რაღაცა პოზიტივი, ბევრი ადამიანი გვეკითხება, თუ როგორ უნდა მოივიქცეთ ღია გრუნტის შემთხვევაში, რადგან ჩვენს, რა თქმა უნდა, ვიცით და ყველას, რა თქმა უნდა, არა აქვს სათბურები, არა აქვს საშუალება, რომ სათბურები დადგან, იმიტომ რომ დღეს არის ეს, ესე ვთქვათ, ფუფუნება. ამიტომ ღია გრუნტში აშენებს ხალხი, რაც, რა თქმა უნდა, მითუმეტეს საწყისი ეტაპისთვის საკმაოდ გამართლებულია. მითუმეტეს, მეგობრებო, პრაქტიკის და გამოცდილების ასაკრეფად. ღია გრუნტი, აი ხა მე გადავალ, ფაქტიურად ჩათვალეთ, რომ ეს არის ღია გრუნტი, სანამ ისევ სათბური დაირგვება და როგორ უნდა მოვიქცეთ ღია გრუნტის შემთხვევაში, ზამთარში, როდის უნდა დავიწყოთ მასთან მუშაობა, მოკიდოთ თუ არა ხელი ვეგეტატიურ აპარატს, მწვანე აპარატზე, მასაზე მაქვს საუბარი და აიყო რამოდენიმე კითხვა შემოგვივიდა, რომ უკვე გავსხალი და ასე შემდგომ. აქ სუფთად საუბარი არის, როდესაც არის ღია გრუნტი და არა სათბურები. მეგობრებო, რა ეს ეხება, ესე იგი, პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ სამ საუბარს, დავიწყებ კიდევ ერთხელ ნეიტრალ რემონტატულ სახეობებს. სახეობებს, რომელიც წელიწადში რამოდენიმეჯერ გვაძლევენ მოსავალს ტალღის მიხედვით. ნეიტრალ რემონტატული სახეობა ძალიან არის დამოკიდებული, მეგობრებო, მწვანე მასაზე, ანუ მის ვეგეტატიურ მასაზე. აი, რო აგიხსნათ, რა არის ვეგეტატიური მასა, ეს არის ვეგეტატიური მასა, ანუ მისი განვითარების დროს, დარგვის შემდგომ, ვეგეტაციის დროს აკრეფილი მასა, მწვანე მასა. აი, შეხედეთ, აი ეს არის მწვანე მასა, მეგობრებო. ნეიტრალ რემონტატულ სახეობებს ძალიან უჭირს გადატანა სტრესული სიტუაციის. ანუ თუ მას ზამთარს შევახვედრებთ ისე, რომ მისი ვეგეტატიური მასა არ იქნება სულ მინიმალურ დონეზე მაინც მზად, დიდი არის ალბათობა, რომ ნეგი მაგალითად გაიყინოს, გაფუჭდეს და ასე შემდგომ. იგივე არის, მეგობრებო, ზაფხულში, როდესაც სტრესული სიტუაცია არის, მაღალი ტემპერატურები არის და ერთი კიდევ რომ გითხრათ, ესე იგი, ნეიტრალ რემონტატულ სახეობებს სიცხის და მაღალი ტემპერატურის გადატანა ბევრად უჭირს, ვიდრე მინუსის და სიცივეების. ეს არის ჩვენს პრაქტიკაში დამტკიცებული, შეხედეთ. ყვავილებს, რა თქმა უნდა, ისევ მოვაშორებ, იმიტომ რომ ამ წუთში არ გჭირდება და ეს არის, ესე იგი, მეგობრებო, ჩვენთან კარგად დადასტურებული ფაქტი. როგორ უნდა მოვიქცე და როდის უნდა დავიწყოთ მუშაობა? მთელი იანვარი და ეხა თებერვალი არის დღეს, უკვე დაიწყო თებერვალი, ესე იგი, მეგობრებო, ძალიან თბილი ამინდებია. აი ამ ავბედით დღეებს, თუ არ ჩავთვლით, როდესაც დაფიქსირდა ქარიშხალი და ქარი ქონდა სასწაულ დონეზე მთელს დასავლეთ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, ფაქტიურად არც უწვიმია და ფაქტიურად არც სიცივეები არ ყოფილა. კი, რამოდენიმე დღე არის, რომ ღამის განმავლობაში თითქოს 0 გრადუსზე ჩამოვიდა და ასე შემდგომ, თუმცა არ შეგეშინდეთ. ეს არის სახეობა, რომელიც -17, -18 გრადუს თავისუფლად უძლებს და არავითარი პრობლემა არ აქვს მას. და როდის უნდა დავიწყოთ, ესე იგი, მუშაობა ამ სახეობებთან? ამ სახეობებთან მუშაობა, მეგობრებო, იწყება, როდესაც სტაბილურად ღამის განმავლობაში +10 გრადუსიდან შეიძლება უკვე მინდა გიხა. თეორიულად ეს არის +12, +14 გრადუსი, როგორც ნიადაგში, ასევე ჰაერში, თუმცა გეუბნებით, რომ ესე იგი +10 გრადუსიდან უკვე შეგვიძლია დავიწყოთ ღია გრუნტში მუშაობა და რას გულისხმობს ეს სამუშაოები? ძირითადად, ესე იგი, აი გადავალ ახლა განახეთ. ეს სამუშაოები გულისხმობს, მეგობრებო, რომ უნდა მოშორდეს, აი ესეთი ძველი ფოთლები უნდა ესე იგი მოვაშორდეს. ეს არის ახლა გაწითლებული, რომელიც არის, ხედავთ, რა თქმა უნდა, ტემპერატურული განსხვავებების და ესე იგი გადავარდნების ბრალი არის, ესე რო ახსნათ. ანუ დღის განმავლობაში თუ გვაქვს მაგალითად +15 გარეთ, ან 12-13, ხამე გვაქვს 0 და ასე შემდგომ და ეს ქმნის, ესე იგი, განსხვავებებს. სხვადასხვა სახეობები კიდევ ახან ამ თემას, ესე იგი, ამ თემაზე ვსაუბრობ, სხვადასხვანაირად განიცდიან და არიან, ესე იგი, დამოკიდებულებაში ამ ტემპერატურულ განსხვავებასთან. მაგალითად, მურანო, რომელიც იქ არის,
მოთავსებული აი ამ რიგში, ძალიან ჭირვეულობს ტემპერატურულ განსხვავებთან მიმართებაში. სანანდრიასი ადრეც ქონდა საუბარი მეგობრებო, რომ უფრო აკლიმატიზირებულია ქართულ რეგიონებთან, იმიტომ რომ ძველი სახეობა თვითონ ნეიტრალ რემონტატულ სახეობებში და ესე ერთ-ერთი ცნობილი საქართველოსა და ქართულ ფერმერებში, ვინც მუშაობს მარცხთან და შედარებით უფრო ნაკლებად უჭირს, ესე იგი ამ ტემპერატურულ რეჟიმთან გამკლავება, ესე რომ ვთქვათ. კაბრილოც ჭირვეულოს ცოტას, მაგრამ ძირითადად პრობლემები მათ არც ერთს არ ექნება ისეთი, რომ მინიმალურად განვითარების შემთხვევაში რაიმე პრობლემა შეექმნათ მათ, ან გაიყინონ და ასე შემდეგ. როგორც გითხარით, ესე იგი მუშაობა იწყება, ესე იგი მწვანე მასასთან, ანუ ეცლება ეს ყველა ფოთლები ასე შემდგომ და მხოლოდ და მხოლოდ, მეგობრებო, ეხა ერთი ნერგის მაგალითზე განვიხილავ, აი ყველას მოვაშორებ, რა თქმა უნდა ყვავილები თუ ექნება ნერგს, აუცილებლად ძველი რაღაცები შეხედეთ, აი შეხედეთ, კარგად რომ დავაკვირდეთ, მინდათ ეს ძველი რაღაცები ყველაფერი უნდა მოვაშოროთ, რადგან ესენი იქნებიან ინფექციის მატარებლები, რადგან ესენი პრობლემას შეუქმნიან. მხოლოდ ტოვებთ სუფთა აპარატს, შევხედავთ ფოთლებს იქიდან, აქიდან, რაიმე პრობლემა ხომ არა აქვს და ტოვებთ და რაც თავარია ვაკვირდებით ცენტრს, ხომ მოდის, მეგობრებო, ესე იგი ჯანმრთელი ფოთოლი, რადგან მისით განისაზღვრება რაიმე პრობლემა აქვს თუ არა ნერგს კონკრეტულ შემთხვევაში. ვტოვებთ, ესე იგი ამ აპარატს და უკვე იწყება შემდგომი სამუშაოები, კვებები და ასე შემდეგ. Ну, რა თქმა უნდა, ამ კვებებზე და სხვა დეტალებზე პირველი ფუნგიციდი რა უნდა მიეცეს, რატო უნდა მიეცეს, პირველი ინსექტიციდი რატო უნდა მიეცეს, როგორ უნდა მიეცეს, რა თქმა უნდა ცალკე ვიდეოებშიც ვისაუბრებთ. წინა წლის ვიდეოები შეგიძლიათ იხილოთ ასევე ჩვენს YouTube არხზე, თუმცა რა თქმა უნდა საუბრები გვექნება. რატომ არის ახლა ზამთარში აი ამ მწვანე აპარატის, ესე იგი, არ გაწმენდა ღია გრუნტზე კიდევ ერთხელ არ შეგეშალოთ სათბურზე არ არის საუბარი. ღია გრუნტზე, იმიტომ არის, ესე იგი, აუცილებელი ეს, რომ არ გაისხლას, რომ ესე იგი ეს მწვანე მასა ყინვების, ცუდი ამინდების, მაღალი ტენიანობის, ქარის, ასე შემდგომ შემთხვევაში აუცილებლად დაიცავს მთლიან მასას, ხეულს, ესე რომ ვთქვათ, ნერგისას და არ მისცემს მას საშუალებას, რომ მეგობრებო დაიღუპოს. ანუ საუბარი არის აქ, როგორც ასე ნამუშევარ ფოთოლზე, ასევე ახალ ფოთოლზე. ანუ არ გავსხლათ, აი ეს სანამ სტაბილურად, ესე იგი, მეგობრებო, არ გახდება ჰაერში ტემპერატურა პლუს 10 გრადუსი. ეს გულისხმობს როგორც ღამე, ეს გულისხმობს ასევე, მეგობრებო, დღის განმავლობაში საშუალოდ 10 გრადუსი. 10 გრადუსის შემდგომ უკვე ვიწყებთ მუშაობას. ანუ თქვენ უნდა გაითვალისწინოთ თქვენს რეგიონში ტემპერატურული რეჟიმი თუ როდის გამოვა ეს ყველაფერი. თუ თოვლი არის მოსული და მას ზევიდან ადევს, ესე იგი, საფარველს, კიდევ ერთხელ არ უფრო მეტად არ ინერვიულოთ, იმიტომ რომ თოვლის ქვეშ ისინი კიდევ უფრო კარგად იგრძნობენ თავს. საუბარი ქონდა ნეიტრალ რემონტატულ სახეობებზე და არ არის ეს მოკლედღის სახეობები, მოკლედღის სახეობები კიდევ, მოკლედღის სახეობებთან მუშაობის სპეციფიკა კიდევ განსხვავდება, სხვანაირია. ეს მინდოდა რომ, ესე იგი, დღეს თქვენთან მესაუბრა, შეხვდებით რა თქმა უნდა მომავალი საინტერესო ინფორმაციით, გთხოვთ რომ რა თქმა უნდა დააჭიროთ აი წითელ ღილაკს ხელი და გამოიწეროთ ჩვენ YouTube არხი, დააჭიროთ ზარის ღილაკს, რომ პირველმა თქვენ მიიღოთ ინფორმაცია როგორ და რა დაიდება რა ინფორმაცია ჩვენს YouTube არხზე, გამოიწეროთ ჩვენ სოციალური ქსელები, რა თქმა უნდა, რომლის ლინკები როგორც ყოველთვის პირველივე კომენტარში იქნება, მეგობრებო, მოცემული. მომავალ შეხვედრამდე.